დათვი, მგელი და მელა. იყო და არა იყო რა, იყო ერთი ეშმაკი და გურთბაცაცა მელაკუდა. ერთხელ ერთი მსუქანი დედალი მოიტაცა და გახარებული თავისი სოროსკენ მიარბენინებდა. გზაზე დათვი შემოხვდა. დათვი მშიერი იყო. მსუქანი დედლის დანახვაზე პირზე ნერწვი მოადგა და მელიას შარი მოსდო. ამ არემარის მბრძანებელი მე ვარ და შენ რა ხელი გქონდა, რომ ჩემს სამფლობელოში შემოჭრილ ხარო? დედალი თვითონ დაიტოვა, მელას კი ერთი ლაზათიანი პანგური ამოჰკრა და გააგდო. მაშმე ბიჭი არ ვიყო, თუ ეგ თავხედობა შეგარჩინო, თქვა მელიამ გულში და წავიდა. იმ წელიწად იმ არემარეში აღარ გაუჭაჭანია. სულ სხვა მხარეს გადასახლდა და ფერი და შესახედაობა გამოიცვალა. მეორე წელს დაბრუნდა და დაიწყო აქეთ-იქ წანწალი. უნდა სადმე დათვს გადაეყაროს და სამაგიერო გადაუხადოს. ბოლოს მიაგნო დათვის ბუნაგს. დათვს ბელები გახკეციანებოდნენ. გამოიყვანა სოროს წინ, დაესხა მზეზე და ბეწვს უხილავდა. მივიდა მელია და ეკითხება. ბიძაო, რას აკეთებ? აი, შვილები გამიხდნენ ავად და მკურნალობ, მიუგო დათვმა. მაქსენის წამალი მე ვიცი, უთხრა მელამ. ეცი და მომირჩინე, რაღაც უყურებ, გაბრაზდა დათვი. მოგირჩენ, უთხრა მელამ. ოღონ გასამრჯელოდ ერთი მსუქანი დედალი უნდა მომიტანო. მერე ორი ქვაბით წყალი ამიდუღე და დანარჩენი მე ვიცი. დათანხმდა დათვი და მიუტანა დედალი. თან ერთი მოზრდილი ქვაბით მოაყოლა. გააავსო წყლით და შემოდგა ცეცხლზე. წყალი რომ გაცხელდა, მელა მუთხრა დათვს. ახლა შენ წადი და მთაზე რომ წმინდა გიორგის ნიშია, იქ ილოცე რომ შვილები მალე მორჩნენ. დათვი ძუნძულით გაუდგა გზას წმინდა გიორგის ნიშისკენ. მელიამ კი დაავლო ხელი დათვის ბელებს. ჩაყარა წყალში და ჩაფუფკა. მერე დასტაცა პირი დათვის მოტანილ დედალს და ტყისკენ მოუსვა. მიდის მელია გახარებული და მიღიღინებს. წინ მგელი შემოხვდა. მგელიც შიერი იყო და მსუქანი დედლის დანახვაზე იმასაც პირ წყალი მოადგა. უთხრა მელიას. ძალიან შია და ეგ დედალი უნდა დამითმოო. რაღა მემართმევ, უთხრა მელიამ. აგექვევი დათვის ბუნაგია და სულ ამისთანა დედლებით არის გამოტენილი. დათვი თვითონ არ ჩანს. წადი, შედი შინ და რამდენიც გინდა მიირთვი. მგელს სულმა წასწლია. ერთი ქათამი მართლაც რას მიზავს და იქ ლაზათიანად გამოვცხებიო. თქვა გულში და დათვის ბუნაგისგან სულ ხტუნვა-ხტუნვით წავიდა. შევიდა შიგ, მსუქანი დედლების მაგივრად თვითონ დათვი დახვდა. ამ დროისთვის დათვი მთიდან დაბრუნებული იყო. ენახა ჩაფუფქული შვილები და ცეცხლმოკიდებული ბრწყინავდა. სტაცა თათი მგელს და მთელი გულის ჯავრი მასზე იყარა. დაიდო ქვეშ და ისე დაჟეჟა, რომ ძვალი და რბილი გაუერთიანა. როგორც იქნა დაღწია დათვს თავი მგელმა და გაცეცხლებული წავიდა მელიის საძებნელად. იარა, იარა და ბოლოს მიაგნო. მელიამ შორიდანვე იცნო მგელი. ჩახტა თხილის ბუჩქში და წვრილი წნელების მტრევა დაიწყო. მივარდა მგელი და დაუყვირა. შენ ის არა ხარ დათვთან რომ გამაგზავნე? თავი დამანებე, უთხრა მელამ. ტყუილად შარს ნუმდებ, ვერა ხედავ პატიოსანი ხელოსანი ვარ და ჩემს ხელობას ვადგა ვარ. დაიჯერა მგელმა მელის ნათქვამი და ჰკითხა. რა ხელოსანი ხარ, ან მაგ წნელებით რას აკეთებ? რას ვაკეთებ და რასაც ჩემი მამა პაპანი აკეთებდნენ, იუგო მელიამ. აგე ქვევით ქათმებს ხომ ხედავ? ხო და მოუქსოვ გოდორს, ჩამოიცვავ თავზე და თავგორდები. ასე ჩავალ ქათმებთან. დავიჭერ ერთ დედალს, შევითრევ გოდორში და კარქებს გავწევ. თუ ღმერთი გწამს, მეც გადამაქსოვე თავზე გოდორი, უთხრა მგელმა. იმ ქათმებთან ცხრებით ჩანან და მე იმათკენ დავგორდები. გადააქსოვა მელამ თავზე გოდორი მგელს და დააგორა. დაფრთხნენ ცხრები, გამოცივდა ხალხი კეტებით, ბარებით, მისდგნენ მგელს და რაც დათვმა დააკლო, ახლა იმათ მოუთავეს.
დააღწია მგელმა მათაც დავი და გაბოროტებული მელიას გამოეკიდა. მოფხოჭა მელიამ, მაგრამ მგელი წამოეწია. გაჰკრა კუძზე კბილი და მოსწყვიტა. მელამ სიკვდილს თავი კი დააღწია, მაგრამ კუდი აღარ შერჩა. შეწუხდა ძალიან. ახლა როგორღა დავემალო მგელს, უკუდოს ყველგან მიმცნობსო და მგლის თავიდან მოშორება გადაწყვიტა. თუ ბოლო არ მოუღე და თავიდან არ მოვიშორე, ეგ გაუმაძღარი ხერს არ დამაყრეს, თქვა და გაუდგა გზას. იარა იარა და გზაზე ერთი ვაჭარი დაინახა. ურმით თევზი მიჰქონდა სოფელში გასაყიდად. უყელა მელიამ, დაუარა წინიდან და გზაზე მკვდარივით გაიშოტა. ვაჭარს მელია მართლა მკვდარი ეკონა, აიღო და ურემზე შეაგდო. იფიქრა, ტყავს გავაძრობ და ცოლს გავახარებო. შეჯდა კოფოზე და გარეკა ხარები. მელიამ ცალი თვალით გამოიჭყიდა და ნახა, რომ მეურმე უკან არ იყურებოდა. იმავ წამს წამოხდა, ურმიდან ერთი მოზრდილი ორაგული გადმოაგდო და თვითონაც უჩუმრად ჩამოხდა. აიღო ორაგული, გამოიბა კუდის ადგილზე და წამოვიდა მგლის საძებნელად. შემოხდა მგელი და მელია, რომ ასეთი კუდით დაინახა, მტრობა უცო გადაავიწყდა. სუქანი ორაგულის დანახვარზე პირზე წალი მოადგა და გაკვირებულმა ჰკითხა: სადგიშოვია ასეთი გემრიელი კუდიო? ამათ მეტი რა არის, მიუგო მელიამ. ერთ მორევში მთელი ქარავანია თავმოყრილი, მაგრამ მე ამ ერთის ვეც ვერ მოვერიე. ახლავე წამიყვანე და მაჩვენე, თორე მაკუდიანად გადაგსანსლავ, დაემუქრა მგელი. ბატონი ბრძანდები, უთხრა მელიამ. წამოდი, მიგიყვან მორევთან და შიგ რაც ორაგულებია, სულ შენი იყოს. წაიყვანა მელიამ მგელი და მიიყვანა ერთ გაყინულ მორევთან. მეტის მეტი ყინვისგან წყალი შუა ადგილას ბოყბულყით ამოდიოდა. მელიამ უთხრა მგელს: აგე, იმ ყინულ ჭრილს ხომ ხედავ? მიდი, ჩაყავი კუდი შიგ და დილამდე ასე იყავი. რაც მორევში ორაგულებია, სულ კუძზე გამოგებმებია. დილაზე კი ამოსწიე, მთელი თევზები ნაპირზე ამოყარე და გემრიელად შეეკეცი. მგელს მელიას რჩევა ჭკუაში დაუჯდა. მართლაც და ამ ერთმა თევზმა რა უნდა მიყოს, თქვა გუნებაში. ის არ მირჩევნია, რომ ყველა დავისაკუთროო და ჩაყო კუდი მორევში. ღამე ყინვა უფრო მოუჭირა და მგელს კუდი ჩაუყინა. ნახა თუ არა მელია მგელი ასეთ ყოფაში გაიქცა და ერთ მინდორზე გავიდა. მინდორში თავადი შვილებს წყევარ მაძებრები გამოიყვანათ და ნადირობას აპირებდნენ. დაენახვა, ძაღლები ღავღავით გამოეკიდნენ. მოკურცხლა მელიამ და მორევში კუდ ჩაყინულ მგელს ჩაურბინა. წევარ მეძებრებმა რა კი მგელი დაინახეს, მელია მაშინვე გადაავიწყდათ. მისცვიდნენ მგელს და თვალის დახემხემებაში ნაფლეთება დაქციეს. ასე გადაუხადა მელიამ სამაგიერო თავის მტრებს. თვითონ კი დღესაც ცოცხალია და ახალ-ახალ ოინებს იგონებს.